პირველ რიგში მამაკაც სურსაზე გამოდგა. მოგესალმებით გიორგი ცაოა. მე მინდა ბატონ აკაკის გამოეხმაურო, მასში როდესაც ბატონი აკაკი საუბრობს ალადობაზე და მასში როდესაც ბატონი აკაკი საუბრობს შეჭრაზე მუნიციპალიტეტებში თუ სხვა სახელმწიფო ორგანოებში, მას ალბათ დაუწყდა როგორ მოვიდა თვითონ ხელისუფლებაში და როგორ დარბოდნენ მის წარმომადგენლები და მის პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. Да, арамарто умавле საკანონმდებლო ორგანოში მუნიციპალიტეტების დონეზეც განახორციელეს მათ შეჭრები, როდესაც ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში. Убрал ციცხვილია ბატონო აკაკი, ქართველი ხალხისთვის თვალებში ნაცრის შეყრა. თქვენი პერსონის დონეზეც ბატონო აკაკი ქართველ ხალხს კარგად ახსოვს ბატონი აკაკის გმირობები საკანონმდებლო ორგანოში არაერთხელ. Да, მინდა მეორე საკითხი შევეხო კიდე. თუ დავაკვირდებით, აი ეს აქციები და მსგავს ტიპის გამოსვლები ხდება მარტვილში. სადაც არის გოროზიას კლანი პირდაპირ მშვიდობები. არამარტო მარტელში, ბატონო მშვიდობები გაძლიერებული, აგრეთვე ხონში, სადაც პირდაპირ მშვიდობები ბატონ აკაკის უკავშირდება. მე როგორც ვიცი, ბატონი აკაკი იყო ხონის მაჟორიტარი დეპუტატი თავის დროზე და მას აა გავლენები. სადაც არის, ვიცი, რახან ესეთი პირადი ბრალდებაა? არა, უბრალოდ ბატონი აკაკისგან, უბრალოდ მიუღებელია ძალადობაზე საუბარი, მაშინ როდესაც თვითონ არის კლასიკური ნიმუში ძალადობისა. კარგი, მოდით ბატონ აკაკის მივცეთ საშუალება რაღაც ერთ სუთში. 5 წლის განმავლობაში. როდესაც გიორგი ცაგარეიშვილი აყენებდა რიგ პრობლემებს საქართველოს წინამოწევის პარლამენტში, ჩვენი პასუხი მის მიმართ იყო: თქვენ ყოფილი გაიშნიკი არა ხართ? ანუ გიორგი გვეუბნებოდა, რომ ორჯერ ორი არის 4, ჩვენ პასუხობდით 3-ზე 3-ი 9, იმიტომ რომ გიორგი რასაც ამბობდა, როგორც აღმოჩნდა, დიდი ნაწილი სიმართლე იყო და 3-ზე 3-ი 9 არის, იმიტომ რომ გიორგი ნამდვილად მუშაობდა გაიში. მაგრამ არ იყო სწორი თურმე, როდესაც 2-ჯერ 2-ის 400-ს პასუხად ქონდა 3-ჯერ 3 არის 9. ჩვენ დღეს საუბრობთ იმ პროცესებზე, რომელსაც დღეს აქვს ადგილი. და ბატონი მეუბნება, ზუსტად იგივე შეცდომებს ჩადის დღეს ქართული ოცნება, სამწუხაროდ ერთ ნაბიჯ უკეთესობისკენ ვხედავ. ხედავ ერთხელ გაყვალული გზის, მხოლოდ შეცდომების თვალსაზრისით ერთხელ გაყვალული გზის ჯიუტად გავლას. ანუ დღეს პარლამენტში რა პასუხი გვიბრუნდება ხოლმე ჩვენ? თქვენ ამას როგორ ლაპარაკობთ? თქვენ ხო ვარეს იყავით? ჩვენ რო ვარესი ვიყავით, იმიტომ ვარ დღეს ოპოზიციაში. დღეს ლაპარაკი არის არა იმაზე, ჩვენ რა ვიყავით, თუმცა ამასაც შეიძლება მიუძღვნათ ჩვენ გადაცემა და ვთქვათ რანი ვიყავით, რა ვიყავით, რატო ვიყავით იძულებული, ვთქვათ გაგვეკეთებია კომპრომისი, გაგვეკეთებია კანონის სრულად დაცვასა თუ არ დაცვა შორის, მაშინ როდესაც შევარნაძის აბსოლუტური ქაოსიდან ქვეყანა უნდა გამოგვიყვანა და დღეს რა ხდის იძულებულს ქართულ ოცნებას, იაროს მხოლოდ კანონის დარღვევის. ბატონო აკაკი, ამ თემის აქტუალობიდან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ამ თემას ვაგრძელებთ.